temaze, romelic anunțit de tocmai nu cu aicit, publicistic idan, politicul partiam de. Taco Charpiani a hal politicul zalas kmis. Canonii da samartali asecuia, ra mizania cu Charpiani, politica și da, rogoria mismier acmuli samartali, cuen, amimartul abitui sau vrept, Charpiani da misi, gundis, cavrebi cu cuen, tanim copebian da, ahot astgebian, ma urebli spirispir, da, me ma urebos, galat snopki de vertel, taco în taco Charpiani, canonii da samartali dan puznebeli, Gheorghi Tsobehia, Euri, Ketie Nukizi, asebe canonii da samartali cavri. Madlova, rom hart, cuen, tan, kada cemași, da, gamot cuit survili, da, da, cuit, cuit, da, unde îl drezem, eu picro pro, ertuari prezentația ikneba, da, sa idan gacinda ideea, da, zogadat ra mimartul e biti mușaut. Pirul și caută un taco, mai ins nici nu la nie, store, baga, cu talba toriatas, ut cel zeho, rosa parlamento, arceunem și mi rost cu enma partia monetelioba. Ra resursi tapire, tamas. Ramdinat prezentația verget, o cim dorom armida uherhulat ca mă uites, talim pe uriah halgazda cu asta, sa cum aut, se ti gundi agmoci, dar aga sunt aiam vrtoli stros, tu arceu nebis perioci, tu șemd gom, raga sunt aia se tana muazrebi, gavertiantit, erti idei scarșemo. Ta agmoci, dar om, cu anași araris, canoni, tavisi magleze, uzena este argahlat canoni, da, arari samartali. Dar om este asia, mi-o picrop trevandeli parlament ce guida gada va avut toali, da, ramd gumaruba cicaris, mi-o picrop este ha, olgari opozițional rubis care și arari cu ecana, ca ramd gumaruba și ici tiracli. Armocton se scola perida, armocton ta halgazr de psrato usom, hasim, dar zalem Ძალიან ბევრი აღმოჩნდა ჩვენ პარტიაში ახალგაზრდა. Დღეს გიორგი წამოვიყვანეთ და ქეთი და მე შედარებით 900 სხვა ასაკის სანები ვართ, უბრალოდ რაღაცა კორუფციული პროგრამა აქვს და ამაზე გვინდოდა საუბარი, ამიტომ და მომავალ ეთერში თქვენ ნახავთ რამდენი ახალგაზრდა შემოგვიერთდა. შეწუხდნენ იცით ადამიანები. ეხლა მე არ მინდა ჩამოვთვალო ის პრობლემები, რაც ყველამ მიცით. ეს ხომ არ არის ეხლა საარჩევნო რაღაცა ისეთი ორომტრიალი, აი შვიდად, წყნარად, საქმიანად, ხომ? Didi stagnația a ქვეყანაში, უძრაობა, სამართლის პრობლემა, თორემ ამდენ ხას შუმკვდარი მამები არ იქნებოდნენ ასეთ მდგომარეობაში. Როცა ვსაუბრობთ ჩვენ სამართალზე, მე მინდა ეხა, არამხოლოდ თქვენი მხარდამჭერები, ხო, ყველა გიყურებთ, საკმაოდ დიდი აუდიტორია და ბუნებრივია ყველა კითხვა უნდა დავსვათ. Როცაც კანონზე და სამართალზე არის საუბარი, თქვენ 2012 წელს მხარს უჭერდით ქართულ ოცნებას, ხო? Და მაშინ მათი ერთ-ერთი მთავარი გზავნილი იყო საზოგადოების მიმართ, რასაც ძალიან დიდი მხარდაჭერა მოხდა, რომ ქვეყანაში უნდა აღსდგეს სამართლიანობა. Ეს სლოგანი თუ ეს დაპირება განპირობებული იყო იქედან გამომდინარე, წინა ხელისუფლების დროს ირღვეოდა სამართალი არ იყო კანონი და ადამიანებს უწევდა შორიდის გავლა, სტრასბურგამდე მიდიოდნენ. Ანუ უფრო დიდ პასუხისმგებლობას არ დაგაკისრებთ საზოგადოება, როდესაც ორი პარტიის პრობლემების მოგვარებაზე დაიწყებთ თქვენ საუბარს. Ან კანონი როგორ უნდა იყოს უკეთესი, ან როგორ უნდა აღადგინოთ სამართლიანობა, როდესაც ვერც თქვენს მიერ მხარდაჭერილმა ბოლო გუნდმა და ვერც ოპოზიციურ ფლანგზე უკვე გადანაცვლებულმა გუნდმა ეს ვერ მოახერხა. Კი ბატონო, ირაკლი, არც ერთი პარტიის პრობლემების მოგვარებაზე არ ვაპირებთ ზრუნვას. ზრუნვას ვაპირებთ ჩვენ ქვეყანაზე, რომელიც თქვენ ახლა კვლავ 9 წელი უნებლიეთ ახსენეთ, ნუ ყოფილი ხელისუფლება. Არა, ორივე ხელისუფლება ახსენეთ, გავისტუმრეთ ჩვენ. ოპოზიციაში ვიყავით. გიორგის საერთოდ არ მოსწრებია ის პერიოდი, მე ვიყავი მწვავე ოპოზიციაში და უკმაყოფილონი ვიყავით და წავიდნენ. Წავიდა ის ხელისუფლება. მე 7 წელი იწყება. 2 წელი დარჩათ ამათ, რომ ზუსტად ის პერიოდი ამოავსონ, რამდენ ხანსაც ის ხელისუფლება იყო. Ყველაფერი, რაც ყოფილი ხელისუფლების დროს კარგი გაკეთდა, ამათმა არაფერი არ გადმოიღეს, თუ რაიმე ცუდი იყო ყოფილი ხელისუფლების დროს, ყველაფერი გადმოიღეს. Აი ეს მოგვართვეს ჯამში. Ეს არის ცუდი. Დღეს ახლა ვუყურებთ მაპატიეთ ბრჭყალებში, მალალეთკა პარლამენტარების და ძველი პარლამენტარების ომს.
garet, mohuțe bisheden, ucirt, programe biarari s-a gândit că catastroful nu are o bașia, am dros parlamentul și vigat ca modi sta ambos romesegi, ganet leba ikneba, uketesi tu, gamot steps gava ukmeptita, gamrav leba ikneba, rahat sa sa silom tu gomare o bașia kvekana. Ce e intan? Isit kiber mohuțe. Asta e viet, ca e zamit, me mindaro, movastro beurkit hoaze, samuet cu engalizat, pasuhi smireba. Tu, șuidiceli, razet, ce e ho saubrot, rom, tudi rogat mogebuli, vera feri vergak, etes bolu anu sa prezidento, arceunul bistinhot, cu enim gutan el tadi de kitano. Ra unda, ra resursi unda condet, igive orieta socials, riti apire tundat, am gunda apire. Mokmet socials, național urimod zraubis, cu erditi ca vita gasul, ravat sami cu suka. Italian, oltis mindarom, oilas ševustor, aram holot tkwen. Nu da, ni nept tkwen. Ra samut za tekusmet iatasi, amom ševlidan, hvela homari, o național urimod zraubis, amom ševlidan, ale nu herhulia, isana mene bigwis mene tkwen. Hma misa, gaertiane bulo pozicias, legitimurat, ra samut za tekusmet iatas ma adamienma. Rumlebmat, gadalahes, hvela peri, holodimitom rom. Rusuli vectori dainahes Salome Zurabishvilis gamo. Amiton gada abidjes qvelapers da mainz mistses zogi natsqeni iqo natsionalur mozdraobaze, magram mainz khma mistses gaertsenobul oppozitsias. Dakhvelt randomi iqo tkveni faktorit am kandidatis mkhardamchert. Tkveni qavit kho Kutaishi vinc tsaradginet igive Grigol Vashadze primer. Me finals getqvit. Tkven finali ak saintereso qoveltvis. Tkven mainz tsdilobt rom daqavi daibatones ken tsaiqvanot. Me ki tsdilob rom gavantliano. Realurad miviqo pasukhi. Ra resursit modikhart tkven. Ai am resursit mogdivart, 876 atasma katsma gaertiandnen da khma mistses gaertianebul opozitsias, magram im adamierma gvitkhres, kalbono tako არის წერილები მესენჯერში ისე გვიკავშირდებოდნენ, მოდიოდნენ ჩვენთან ოფისში და ამბობდნენ, ძალიან გთხოვთ, იქნებ შევქმნათ ახალი პარტია. Დიახ, მივედით აი ესე ჭობის დროს იმ დასკვნამდე, რომ დიახ, უნდა შექმნილიყო ახალი პარტია, უნდა გაგვეწია ანგარიში ამ ტიპის ამომრჩევლისთვის და ჩვენ შევქმნით ასეთი პარტია. ერთად მოდიხართ, ჩვენ მოდივართ. გასაგებია, გუნდის წევრები არიან, მაგრამ ლოგიკური კითხვა ჩნდება, როცა ბოლო არჩევნები დასრულდა, ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად მოდიხართ თუ არა? ჩვენ გაინტერესებთ, რა თქმა უნდა, ყველასთან ერთად რუსული ვექტორის გარდა ჩვენ დავსხდებით სალაპარაკოთ ფინალში კოალიციურ მთავრობაში. Dros, sadat ertat ისხდებიან ყველა ის ერთეული, რომელიც გაერთიანდა გაერთიანებულ ოპოზიციასთან. Რა დროს დაყოფა და რა დროს რაღაც მაიმუნობა. Ეს არის, ეს უნდა დავტოვოთ. Მომდგარია ოკუპანტი და ჩვენ იმას დარდობდით, რომ რაღაც სოფლები გაუბედურებულ მდგომარეობაში იყო და დავკარგეთ და დღეს 100-დან ხაშურის წე წაიღეს, უკვე ოკუპირებულია და ჩვენი ხელისუფლება დუმ სამარცხვინოდ და კორუფცია კინდერების და არის რუსული ვექტორი, რუსული ვექტორია, მილიონ 200,000 მხარდამჭერი ყავდა, ხო, ცნებას? Da, პრეზიდენტი, რომელზეც იყო საუბარი, რომ რუსეთი, რუსეთის აგენტი, დასავლეთიდან, ევროპიდან არის უდიდესი გამოხმაურება ამ პრეზიდენტის მიმართ. Მე მადროვეთ და თქვენ გეტყვით რა გამოხმაურება არის. ელჩი მოგვიტრიალდა შვეიცარიის და გვითხრა: სირცხვილია, ძვირფასო მეგობრებო, რომ თქვენ ქვეყანაში კიტრი და პამიდორი შემოდიოდეს თურქეთიდანო. Უცხო ქვეყნის ელჩმა გვითხრა ეკრანზე. Თავის მოჭრა. Ეს სალომე ზურაბიშვილთან აფერ შუაში არის. Სალომე ზურაბიშვილთან კი არ არის შუაში, ხელისუფლებასთან არის შუაში, რომელმაც დადო რუსული ვექტორის პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი. რომელმაც აუცილებლად, მე არ მინდა დღეს ამ თემაში შევეხოთ, მარტივი მიზეზის გამო. Თქვენი გეგმები მაინტერესებს. Მე ვნახე პრეზიდენტი, რომელიც ევროპაში, დასავლეთში უკვე ჩავიდა, რა მესიჯები ქონდა მას. თქვენი რესურსი მაინტერესებს. თქვენი რესურსი. მოდი, თქვენი საუბრეთ მაშინ. გისმენთ. Ჩვენ ვერ ამწდებით ამ თემას, ვინაიდან სტრასბურგში უგულვებელ ყვეს სტრასბურგის სასამართლომ თემა, რომ საქართველო მომი დაიწყო. მაგრამ მე არ მახსოვს რეპორტაჟი თქვენთან მაგალითად ტელევიზიით, რომ ამაზე დიდი გადაცემა ზარზე იმით გაგეკეთებიოთ, რომ აღნიშნოთ, რომ ეს დიდი ბედნიერებაა საქართველოსთვის, რომ სტრასბურგმა აღნიშნა, რომ საქართველოს ომი არ დაუწყია, რომ ეს სამარცხვინო ფრაზა, რომელიც ჩვენი ქვეყნის ჩემს მიერ რა თქმა უნდა არარჩეულმა პრეზიდენტმა რუსული ვექტორი ჩემო იტანა. Მე პირადად შემიძლია ჩემს გადაცემა
თემაში გაკეთებული რეპორტაჟები მოგაწოდოთ ამ თემაზე არ ვაპირებ თავის მართლებას გავაგრძელოთ საუბარი რომ მინდა მოასწრო Minda, mă lasă, când gătim de salvare. Când zustați, citru așa, mă Demagogia, e chiar azi cu aparatul. Ce în sau brot, când sparti azi, promosat cu ea, anoni de samartali. Ce în sau brot, anon de samartali. Tu șeleba, ma sau brot. Mașit cu ea, ce vreau să stau, mă troda, ce în sau brot, de bine. Ara, ce în sau brot, de aparatul, de azi cu sau brot. Ara, me minda, halton ketis da ut, mă drog. Ce în sau brot, de bine. Momalalze. Canondeblobi, șemogeba, treistui scoac, ce mocmedi, sa canondeblobi, ce arce, sari, sa jaro sam sahuși, interesa, ce utau să blobi, sada, corupții, ce sahe canoni, tumca, es pacheti, arari, sakmarisi, coaxisli, samartis, codeși, ramodinime, concretul, muhli, da, am, cu elapis, gaieti, nebi, sus, este consolidarea, sa canondeblobi, cine a dat debit, am, armocrat, cehanași, arsebuli, totaluri, corupții, stema, ce au hedat, holodriura, practicul, ați ujete, rodesat, sa cartolus, heli suplebi, am greu de heli suplebi, sa armomadgen lebi, sa sahlepsi, șeneben, da, Era să putem să mergem să văz romeli să mergem să uitați ce în guacsos irak este șiesul este șiesul sahli da să șem de gheață tu șem de dava sub magram unda gitra zustad im narativit saubro rogorc naționaluri mozdraoba zustad igive narativit saubro da se tvei jurnalisti ro ratu saubro da se nahet tvei unda saubro me rogorc am kvepnis mokhalake Am cunoscut mai interesant. Dragi, mi-ți modi să chali pe. Tu igiul naționalul Precedente, este cu ahali inițiativa în perioada de sacicna, mirebuli, magalitat, criminalul, mentalitate, criminalizații, șesa, că psihic s-a martorit cu deci suleba, este cu posabciot am asta bit, este sau că este socanoni, dar sored am canon de dapuz nebit, am canon să se cu tavari de uri, hazi zgata rebit, gunda igive și mă uitam, anticorupțiului, a se cu corupțiului mentalitate și șesa. Inițiativa, visac mari se metia. Ratom unda dauciros, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებმა, ხარით ქვენს პარტიას, გეგმები. Ვადრო, ხო, თქვენი თანაგუნდელია. აი, რამდენიმე საკითხს შევეხები, მაგალითად მე როგორ ხედავ, იმიტომ რომ ჩვენი პარტია ჯერ ფორმირების მდგომარეობაშია და ძალიან ბევრ რაღაცაზე მსჯელობთ. Მაგალითად, აი კონკრეტულ პრაქტიკულ ნაბიჯს გეტყვით. Sul არის მუდმივად ლაპარაკი მაგალითად კორუფციის რისკებზე, მაგრამ მეორე მხრიდან არის ხოლმე გამოხმაურება, ეს არ არის კორუფცია, ეს არის ჩვეულებრივი ამბავი. Იქ ხდება ხოლმე გამართლება, ხო, ნუ რაღაცა გარკვეული მდგომარეობით, რაღაცა გარკვეული კანონებით, რაღაც გარკვეული მუხლებით. Ასეთ შემთხვევაში კონკრეტული მაგალითს მოყვანა შემიძლია, მაგალითად, როდესაც იყო ესეთი შემთხვევა, როცა საგარეო საქმეთა მინისტრის ძმის მონაწილეობა თუ გახსოვთ, ერთ-ერთი შენობის პროექტთან დაკავშირებით, გახსოვთ საკმაოდ გახმაურებული ამბავი იყო. Მათ თავი გაიმართლეს ერთ-ერთი მუხლის ერთ-ერთი პუნქტით, მაგრამ იყო კიდევ ერთი პუნქტი, რომლითაც მაგალითად შეიძლებოდა რომ ოპონენტებს პასუხი უფრო მოეთხოვათ, უფრო მეტად, ანუ უფრო გაღრმავებულად ყოფილიყო ეს საკითხი. Ეს კონკრეტული ამბავი ჩვენ ბევრი დრო არ გვექნება, მაგრამ არ გადავალ, როგორ არის? Არა, ბატონო რაგები, მე არ უბრალოდ მაგალითად მოყოლე რას უნდა დაგიჭიროთ ხარი, რა პროგრამა მოდი. Ეხლა ვე აგიხსით რას ვამბობ და მე რო გეტყვით უკვე მაგაზეც გაგცემთ პასუხს. Აი, მე მინდა მაგალითად მე ასე ვხედავ ჩემს მონაწილეობას, რაც ჩემი დიდი ხნის ოცნება იყო. Მაგალითად იქნება ესეთი ღია კარის ტიპის დღე, როდესაც იქნება კონკრეტული, როგორც აი რაღაცა მათემატიკური ამოცანა, ან ქიმიის ამოცანა. Ჩვეულებრივად იქნება ახსნილი თავიდან ბოლომდე, მოწვეულები იქნებიან ჟურნალისტები, არასამთავრობო ორგანიზაციები, ჩვენ ყველა ერთად დავსწრებით და გავივლით თითოეულ პუნქტს, არა ისტერიულად.
ara ragat civil civilit rom es aris corupția da meore meore mkhredan oponentebi modian da ambomero es aris aramet qvela ertat davinakhavt raqteba es aris ert-erti aktioba konkretuli rasats mevkhedav anu amas sistematuri saxe ekneba da zalyan momtsons rom akhal gazrdebi arian am procesebshi chartuli ai akhal gazrdebistvis politikis kari unda igos gakhsnili mi ar vitsi ჩვენ როგორი რეიტინგი გვექნება. Mi ar vici rogori gamohmaureba ekneba khalshi, magram es meupikrob aris zalyan tamami, zalyan mamatsi adamianebis nabiji, ro dghevandel politikur sivtseshi, romelits aris zalyan gadatvirtule. Ragats momentshi shegnebulat aks sherqvnili imidji, titkos danagvianebuli, titkos politikastan mikareba aris zalyan tsudi, titkos gamarginalebuli, akhalgazdebi garidebulebi arian, rom ragatsnairat mati interesi gavaghuiot absolutro tsupta sivtsit, tsupta khelebit. Itsit ras gulisnob? Mi ar mindea insinuațiebi, mi ar vitri truils, armat kmevino truili, șen modi, damest ari, momis mine, ertat șel tahdet, es romase agar mohtes, rak anoni jobia romivirot, es heli suklebis cu ca argi kneba, sva teșka, ne bismi ari heli suklebis. Cum vreau să sobi, tari și sad leveli, ro, oriata soțițlis parlamentci, arceune bișem, dek tu kani partii agmoște, sa canum de blorgan. Da, tu marari, sa ar tot homicit, brzola imisia rom, ce îndrești tu ibrzuit, irakli, citrom, Rogorme is 4-5 canoni, romeli ჩვენ უკვე გვაქვს დამუშავებული. Rogorme gavitanot, imitor rom. Ehla ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო მაგალითად რეგიონალური განვითარების პროგრამა. Ძალიან საინტერესო, მე თუ დააგაინტერესებთ, მე შემიძლია გაგაცნოთ კიდევაც. Მაგრამ არაფერი არ იმუშავებს. თქვენ არასოდეს არც ერთ პოლიტიკოს არ დაუჯეროთ, რომელიც გეტყვით, რომ ეხლა აი ამას გავაკეთებთ, ამას გავაკეთებთ, ვერაფერს ვერამერ გააკეთებს, თუ არ იმუშავა საქართველოს ანტიკორუფციულმა კანონმა. Ეს კანონი, რომელიც practicula da sa ciuri se bulia, ganat gura coegana, udrau bis gomarova și moicoana, ițit, rogor gitrat, bizașul mami da și ulebit, sau țari nepotizmitaris, tenderebi, ahal ca zdeps, au trudat, am coela perze guli, gadian, garbian, gadine bahteba, mițis regulație, bit, sau țara ați ați ghetuit, ce avi hedia, ai amertic, vedeți, cam neobași, armă udgani ram nahe, meviți roihat coena, iam, tribunis, mihma, ce udrebeli aroam, asta armia ce curat greva. Rom gada am oțumot, Sadam de ceheli mi ghițule, bat, bolum de tcoi nemas merna, ha, timp trebuie așa izleba, cu el a prins magram, rad să am o viret. Mice biaris, gasui sebul, mi-a rămas nimic în arm de ghițule, Europoli vectori, spartii avarta, ce în guinda, rom, rad cum unda, ucroi sax, ridui supleba, mice este regulații, magram, rar, si sit gata te boli. Citco ce mi cuehnis, nimart, horțiul de pasabotaj, rad cum loga senet. Gasui sebul, ia mice biragli. Da, investiții ar arăți ganhorțele boli. Și cere bulia. Ai tit că ai ahal gozdure în azerom tucat, motageș ce mi cuegana, cartulat rom tucat, cargi cartulit, dai pe cuegana. Concretulat ghetuit. Nițe biari, salient didi raudenobit, verber cela raudenobit, drogul ghitrat, uzar mazari teritorie bia, borgiomis, uzar mazari, unda galaketul. Sarmă udgeneli raudenobis, nițe biari, are, schwagan gada dihar, drogor. Are, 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 როგორ არის ხო ჩასული? გუშინ ჩავიდა, გადმოწიეს კიდე საზოგადოება. Არა, ერთი წამით. კანდიდატი იყო, როგორც პრეზიდენტი იყო. და როცა საუბრობთ ოკუპაციის თემაზე, გააკეთებ თუ არა რეპორტაჟს, პირდაპირ მეუბნები, ყოველდღიურად, ყოველდღიურად ჩვენ ამ თემაზე ვმუშაობთ. თავდასხმა არ არის. როცა არ არის, სორი, არ დაგავიწყებს. Მე შემიძლია გაჩვენოთ კონკრეტულ საუბრაბიშულს არ ჭირდება ჩემი დაცვა დამიჯერო. ჩვენი საუბრის ბოლოს, ჩვენ თქვით რომ რატომაც არა შესაძლოა მოვიდეთ ვისთან ერთად და უნდა დაგემშვიდობოთ. იცით რა, ერთი წუთით ქართულ ხალხთან ერთად პარტია შეიქმნა. თანაგუნდელები. სულ მეკითხებიან ხოლმე. ნაციონალებისთვის, ოცნებისთვის, საქართველოსთვის შეიქმნა ახალი პარტია, გადავდეთ ყველაფერი. ყავს ახალგაზრდა იურისტები, ახალგაზრდა ბიჭები, ეკონომისტები, მხეცები, გოგოები, ახალგაზრდები, განათლებულები. ბელგიაში მიღებული განათლება აქვს. ამოდენიმე. მაგათი ერთი წამით ამას დაუსხდებით და შეიძლება კიდევ ორი პარტია შემოგვიდეს.
გვემატოს. Აი ახლა ეთერში როგორ შეიძლება მე თქვენ დაგისახელოთ ყველა პარტია, ვისთან ერთადაც ჩვენ ვიქნებით. Ერთს ვიტყვი ეთერში, ვისაც გაცხადებული აქვს რუსეთთან დაკავშირებით, მათთან უბრალოდ სალაპარაკოთაც არ დავჯდებით, იმიტომ რომ პუტინთან ლაპარაკს არ ვაპირებ. Მათთან ოცნება შეიძლება დაჯდეს და ილაპარაკოს. Უნდა მოვიდეთ, შევცვალოთ რაღაც ამ ქვეყანაში, უნდა უარი უთხრათ კორუფციას, გავაუმჯობესოთ ადამიანების მდგომარეობა და პარლამენტის სამარცხვინო, თუ შევცვლით ჩვენ და პროპორციულ კანონზე ვისაუბრებთ, ეს იქნება საუკეთესო გამოსავალი და მგონია რომ ამაზე წამოვიყვანთ ხელისუფლებას, იმიტომ რომ თვითონაც გრძნობენ რომ ძალიან ცუდ ვითარებაში მოიყვანეს ქვეყანა და თქვენ მე ვფიქრობ ირაკლი, უნდა გიხაროდეთ და ხშირად უნდა შემოგვეხმიანოთ რომ იქნებ რაიმე კარგი გააკეთოს ამ პარტიამ ქვეყნისთვის. თქვენ ძალიან გააღელვებთ ის თემა რომ როგორმე არაწყენინოთ ვინმე ხელისუფლებაში. Თქვენ ჟურნალისტი ხართ, უნდა გიხაროდეთ ირაკლი. Minda ro am შეიძლება ასეთი დამოკიდებული იყოთ ხელისუფლებაზე ცოდვაგან, რითი იქნება განსხვავებული თქვენი პარტია იმ ხედვებისგან რაც აქვს გუნდს? Მე არ ვიცი, არ ჩამიხედავს ესე კონკრეტული ხედვა, თუ რაიმე კარგია იქ ავიღებთ, თუ რაიმე კარგი ჰქონდა გაკეთებული. Ერთად გიხილავთ თუ არა? Ჩვენ გვიხილავთ ყველას გაერთიანებულ ოპოზიციასთან ერთად და პლუს შემოგვეთმატება კიდე რამოდენიმე პარტია. წარმატებებს გისურვებთ, მაყურებელ შევახსენებ. პირდაპირ ეთერში საუბრობდით ჩვენ ახალი პარტიის შესახებ, კანონი და სამართალი, რომლის ლიდერია ქალბატონი თაკო ჩარკვიანი, წინგელოდებათ.